დღეს დილით ლისზე მარტოსულად სირბილის სანაცვლოდ ესე უცაბედად შემოვეკეტლე ჯანქი რანერების კლუბს და წავყევი ცხოვრებაში პირველ თრეილ რანზე. გახურების შემდეგ მაშინვე დავიძარით პირველი აღმართისკენ ლისის ქედზე და 80 მეტრი არ გვქონდა გავლილი, როცა ჩემმა ფილტვებმა ჩემივე სხეული დატოვა და დამემშვიდობა. ცოტა დამაკლდა უკან გამობრუნებამდე, მაგრამ თურმე პირველი აღმართი იყო მხოლოდ მასეთი და მაშინვე დამიბრუნდა სასიცოცხლო ძალები და სურვილი მეგობრებო. ლისზე სირბილი ყოველთვის მიყვარდა და ქედი კიდევ უფრო ლამაზი ყოფილა. თან ამინდშიც გაგვიმართლა, სამაგიეროდ ტალახში დიდად ვერა. ვართ ლისის ქედზე. დეა წამოვიყვანეთ ჩვენი კლუბის Junkie Runners Club-ის ერთ-ერთ გასვლაზე და დეამ გაგვასწრო. ბევრი აღმართი. ვარ, ეხლა უკან. ხო, შენ უკან მიდიხარ. ძალიან მაგარი აურაა. ძალიან მაგარი აურაა. ამოვიარეთ ბევრი აღმართი. ჯერ 4 კილომეტრიც არ გვაქვს ნამდვენი. კაი არ ხო ვიდეოები. აი ეს ვიდეოები რო ხედი და მაგრამ არ ხმარა. ხო. და დაგვრჩა კიდე ერთი, ხო? ანუ მეოთხე ჯერ 10 კილომეტრი იწყება, ანუ მე-40 კილომეტრზე ვართ. 10! აი ისე! კარგია. ბიჭო, ესე უფრო უკეთ მოდის, ისე? წავედით უკანა გზა. საბოლოოდ დაახლოებით 10 კილომეტრს და ცოტა მეტი გამოგვივიდა 300 მეტრამდე აღმართით. ამ ცუგოსთან ერთად. თუ სირბილის დაწყებას ყოველთვის გეგმავდით და ამდენი ხანი ვერ მოაბით თავი, და ეს იყოს თქვენი ნიშანი. კოცნით და გეხვევით.